გივი თარგამაძეზე რუსეთმა ფედერალური ძებნა გამოაცხადა. ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი ფედერაციის საგამოძიებო კომიტეტმა ბრალდებულად სცნო დეპუტატს რუსული ოპოზიციის დაფინანსებასა და მასობრივი არეულობის ორგანიზებაში ედება ბრალი. საუბარია 2012 წლის მაისში მოსკოვში მოწყობილ მილიონიან მარშსა და პოლიციელებთან მომხდარ შეტაკებაზე. საქმეში ფიგურირებს ვიდეო-მასალაც, რომელიც ქართველი პარლამენტარისა და რუსი ოპოზიციონერების შეხვედრას ასახავს. საქართველოს მთავარ პროკურატურაში რუსი კოლეგებისგან შესაბამის მასალებსა და მტკიცებულებებს ელოდებიან. არ არის გამორიცხული, რომ ბრალდების დადასტურების შემთხვევაში თარგამაძე სამშობლოში გაასამართლონ. გივი თარგამაძის ბრალდებულად ცნობისა და მასზე ფედერალური ძებნის დაწყების შესახებ დღეს რუსეთის საგამოძიებო კომიტეტში განაცხადეს. მოვიპოვით მტკიცებულებები, რომლებიც ადასტურებს, რომ რუსეთის ოპოზიციას მასობრივი არეულობების მზადებასთან დაკავშირებით საქართველოს პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის ყოფილი ხელმძღვანელი გივი თარგამაძე აფინანსებდა. მეტიც იკვეთება, რომ თარგამაძის უშუალო მითითებებით ხელმძღვანელობდნენ ოპოზიციის ლიდერები ეგრეთ წოდებული მილიონიანი მარშის მსვლელობისას. რუსეთის საგარეო უწყებიდან მივიღეთ ოფიციალური პასუხი, რომ თარგამაძე არ სარგებლობს რაიმე სახის იმუნიტეტით სისხლის სამართლებრივ დევნასთან დაკავშირებით. ეს არის ფარულად გადაღებული კადრები ფილმიდან პროტესტის ანატომია 2, სადაც ჩანს, თუ როგორ მართავს გივი თარგამაძე მოლაპარაკებებს რუსული ოპოზიციის წარმომადგენელ სერგეი უდალიცოვსა და რუსეთის სახელმწიფო სათათბიროს დეპუტატ ილია პონომარიოვის თანაშემწე ლეონიდ რაზვოჟაევთან. მოგვიანებით უკრაინაში დაკავებულმა რაზვოჟაევმა აღიარა, რომ სწორედ გივი თარგამაძე იყო რუსეთში მასობრივი საპროტესტო აქციების დამფინანსებელი. გივი თარგამაძის სისხლის სამართლებრივი დევნის დაწყების შესახებ მოსკოვში გაკეთებულ განცხადებებს დღეს თბილისშიც გამოეხმაურნენ. ამ საკითხთან დაკავშირებით შეფასება დღეს როგორც საპარლამენტო უმრავლესობის, ასევე უმცირესობის წარმომადგენლებმაც გააკეთეს. ამ კითხულზე პასუხი უნდა იყოს გაცემული, როგორც წესი საქართველოს მოქალაქის გადაცემა არ შეიძლება, მხოლოდ ხდება საგამონაკლისო შემთხვევები, როდესაც ევროპული კონვენცია ან იმ ქვეყანასთან არსებული სამართლებრივი ურთიერთობის ხელშეკრულება ამას ითვალისწინებს. მე ამაყება, რომ ყავს ისეთი თანამებრძოლი, რომელსაც ესე პირდაპირ პუტინი, რომელიც საქართველოს მთავარი მტერია, უპირისპირდება და მისი რეჟიმი უპირისპირდება. რაც შეეხება ამ შეთითხმულ ბრალდებას, მე ვფიქრობ, აქ ყველაფერი ნათელია. ეს მიუთითებს იმაზე, რომ ეს ქართული პოლიტიკოსი არც თუ ისე ცუდად ახორციელებდა თავის პოლიტიკას, თუ ის რუსეთს არ მოწონს. ეს ერთი, თუმცა აქ ყველაფერი არის ჩემი აზრით ძალიან ისეთი სერიოზული ფალსიფიცირებული ბრალდებები. პროკურატურაში აცხადებენ, რომ საქართველოს კანონმდებლობა პირის ექსტრადიციას არ ითვალისწინებს. თუმცა რუსეთისგან ოფიციალური მოთხოვნის შემთხვევაში თარგამაძის საქმეს ქართული მართლმსაჯულება განიხილავს. თუ რუსეთის მხარე გადმოაგზავნის სისხლის სამართლის მასალებს, ანუ თუ ისინი მიიღებენ მსგავსი სახის გადაწყვეტილებას, საქართველოს მთავარი პროკურატურა განიხილავს აღნიშნულ თხოვნას მოქმედი საერთაშორისო ხელშეკრულების და შიდა კანონმდებლობის შესაბამისად და შემდეგ უკვე მიიღებს კანონით გათვალისწინებულ უზრუნველყოფას. რუსეთში მასობრივი არეულობის ორგანიზებისა და ბალოტნაიას საქმე ამ ეტაპზე გაერთიანებულია. საქმეში 20-ზე მეტი ადამიანი ფიგურირებს.